Ցոտախնիսին սոցիալურ ქსელებში გარცელდა ლონდონში საქართველოს საელჩოსთან ემიგრანტების მიერ გამართული საპროტესტო აქციის ამსახველი ვიდეო მასალა კარში კარგად ჩანს როგორ გამოდის საელჩოს შენობიდან საქართველოს საგანგებო და სრულუფებიანი ელჩი დიდ ბრიტანეთში გიორგი ბადრიძე რომელიც აქციის ერთ-ერთ მონაწილეს შეურაცხყოფას აყენებს და უზრდელური სიტყვებით მიმართავს ნახეთ თანამედროვე ქართული დიპლომატიის სახე მომენტარებასაც თქვენ ემსახურებით აი მოვიდა საჯაროსლობის სამინისტროს თანამშრომლები, სკოლის დირექტორები, ნაცმოძრაობის საარჩევნო შტაბის წევრები, სამხედრო გაწვევის სამსახურის ხელმძღვანელები, ევროსაბჭოს კონგრესში საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელის მოადგილე, არასრული ჩამონათვალია იმ თანამდებობის პირების, რომელთაც პატიმრების წამების შემზარავი კადრების გავრცელების შემდეგ თანამდებობები დატოვეს. ამ ეტაპზე 10-ზე მეტი ადამიანი. მეცხრე არხის მიერ გავრცელებული პატიმართა წამების კადრების შემდეგ პროტესტის ნიშნად თანამდებობის დატოვების გადაწყვეტილება მიიღეს ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის, ახმეტისა და ჩოხატაურის შტაბის წევრებმა. მათ შორის არიან შინაგან საქმეთა მინისტრის ბაჩუ ახალაიას მამის როლანდ ახალაიას თანამებრძოლებიც. უშინდელი ფაქტების გამო მე დღეს არანაირი მორალური და არანაირი სურვილი არ მაქვს. რომ დაურჩე აქ. შოკის მომგვრელი კადრების ხილვის შემდეგ სამსახური დატოვეს მცხეთის რაიონის სოფელ ძეგვისა და პატარა ქანდის საჯარო სკოლის დირექტორებმა და ქართულ ოცნებას შეუერთდნენ. ჩემთვის ეს სწორი და ზღირსების საკითხია. მე არ შემიძლია ვიდგე უზნეობის, უკეთურების, საკუთარი ქვეყნის მომავალი თაობასთან მებრძოლი რეჟიმის გვერდით. როღია დავაფიქსირე ჩემი პოზიცია ამის შემდეგ კიდე უფრო განხორციელდა ჩემზე ზეწოლა და გადაწყვეტილებაც მივიღე. ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო სასჯელახსრულების სამინისტროს იურიდიული დახმარების თბილისის ბიუროს ორმა იურისტმა. მეცხრე არხთან საუბრისას ისინი ამბობენ, რომ შეუძლებელია გქონდეს მორალური და სამართლებრივი უფლება იმუშაო იმ უწყებაში, სადაც ადამიანებს აწამებენ. მე შევდივოდი თქვა ამ სამინისტროს შემადგენლობაში, სადაც გვერდით დეპარტამენტში ხდება მსგავსი რაღაც ვანდალიზმის ფაქტები. პროტესტის ნიშნად თანამდებობები დატოვეს ახმეტის მუნიციპალიტეტის სამხედრო გაწვევის სამსახურის ხელმძღვანელმა და ზურაბ ზვიადაურის სახელობის სპორტსკოლის დირექტორმა. ისინი კოალიცია ქართული ოცნების რიგებს შეუერთდნენ. თანამდებობა დატოვე საქართველოში არსებული მდგომარეობის გამო. უნდა რომ საქართველოში დამყავდეს ნორმალური ცხოვრება და ნორმალური სიტუაცია იყოს. ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების გამო დატოვა თანამდებობა ევროსაბჭოს კონგრესში საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელის მოადგილემ. ეს არის ის დრო, როცა სიმართლე მეგობრობაზე მეტია და აუცილებლად დადგე იქ უნდა სადაც სიმართლე და პრინციპულობა არის. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის სამხედრო გაწვევის სამსახურის ხელმძღვანელმა და ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბის წარმომადგენელმა ედიშერ სიხარულიძემ თანამდებობის დატოვების შესახებ განცხადება ჯერ კიდევ გუშინ გაავრცელა. სიხარულიძე აპირებდა ესაუბრა პოლიტიკური ნიშნით ჯარში გაწვევებსა და სპეცუბნებზე. თუმცა როგორც მისი ახლობლები ამბობენ, პრესკონფერენციის გამართვა მან ზეწოლის გამო გადაიფიქრა. დღეს სამსახურები პარტიულ შტაბებში 10-ზე მეტმა ადამიანმა დატოვა, თუმცა მათ შესახებ არც აღმასრულებელ ხელისუფლებაში საუბრობენ და არც ნაციონალურ მოძრაობაში.